საარჩევნო გარემოსა და დარღვევებზე პარტია გახარია საქართველოსთვის წარმომადგენელმა ახალციხეში ბრიფინგი გამართა. სოფიო ხორგიუანის თქმით, ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდება არა მხოლოდ საჯარო მოხელეებზე, არამედ აიპების, სკოლების და ბაღების თანამშრომლებზე. მათ ნაწილს თხოვენ მხარდამჭერთა სიების წარდგენას პირადი მონაცემების მითითებით, ნაწილს ართმევენ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის ასლებს. ხორგიუანის თქმით, თანამშრომლებს ართმევენ პირობას, რომ ისინი აუცილებლად მართველი პარტიის სასარგებლოდ გააკეთებენ არჩევანს. პოლიტიკოსი წერილობით მიმართავს სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორს, ასევე სუსის რეგიონული სამსახურის უფროსს და მათ საარჩევნო დარღვევების პრევენციას თხოვს. კოალიცია ხოვენ მხარდაჭერთა სიების წარდგენას პირადი მონაცემების მითითებით. ზოგ შემთხვევაში პირდაპირ ასლებს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტების და იყო შემთხვევები, როდესაც ჩამოართვეს მოქალაქეებს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები. ეს პრაქტიკულად მიუთითებს იმას, რომ ამ მოქალაქეებს ართმევენ თავისუფალი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას.